თითქმის ორწლიანი უკანონო პატიმრობის შემდეგ საქართველოს ორი მოქალაქე თავისუფალია. კახაბერ ნათაძე და მამუკა ჩხიკვაძე 2021 წლის დეკემბერში რუსმა ოკუპანტებმა საოკუპაციო ხაზთან დააკავეს. ყოფილი სამხედრო მამუკა ჩხიკვაძე ცხინვალის ციხეში სავარაუდოდ არაადამიანური მოპყრობისა და წამების მსხვერპლი იყო. მას ეგრეთ წოდებული ცხინვალის სასამართლომ 5 წლითა და 6 თვით პატიმრობა მიუსაჯა. ახლა ისინი საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე იმყოფებიან. რას ამბობს უკანონო ტყვეობიდან გათავისუფლება? Suplebuli ყოფილი სამხედრო Gheorghe Kvizhinadze unda shemoguertsdes pirdapir etershi kismet Gheorghe. Salome, ჩვენ ვესაუბრეთ მამუკა ჩხიკვაძეს, რომელიც თითქმის ორი წლის განმავლობაში იმყოფებოდა საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან უკანონო პატიმრობაში. Ის გუშინ გაათავისუფლეს და გუშინ დატოვა უკვე საპატიმრო დაწესებულება და ახლა ის იმყოფება საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე. Მან საკმაოდ ვრცელი ინტერვიუ მოგცა, დეტალურად ისაუბრა თუ რა პირობებში მოხდა მისი დაკავება უკანონოდ საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე, შემდგომში უკვე განვითარებული მოვლენები თუ როგორ პრობოდრენ მას საპატიმრო დაწესებულებაში. ისაუბრა დაკითხვის მომენტზეც. Როგორც მამუკა ჩხიკვაძე აცხადებს, საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებს აინტერესებდა თუ რა მისიებში ჰქონდა მას მონაწილეობა მიღებული, თუ სად იბრძოდა და ასევე ვინ იყო მასთან ერთად, თხოვდნენ კონკრეტული ადამიანების სახელების და გვარების დასახელებას. თუმცა როგორც მამუკა ჩხიკვაძე ამბობს, არც ერთი ადამიანის სახელი და გვარი არ უხსენებია დაკითხვის დროს, ვისთან ერთადაც იბრძოდა და იღებდა მონაწილეობას სხვადასხვა სამშვიდობო მისიებში. შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ მამუკა ჩხიკვაძის ინტერვიუ, რომელიც მან ფორმულა სულ ცოტა ხნის წინ მისცა. როგორც სამხედრო წარმომადგენელი იყო დაკითხვები, აინტერესებდათ ვინ ვიყავი, რა განზრახით ვიყავი, ნაბრძოლი, სად რა მაქვს მიღებული, აინტერესებდა და აინტერესებდათ ყველას. Მე ახლა სადაც მიმიღია სამშვიდობო მისია, ისეთ ყოფნა არ დავიმალოს. Მე ჩემ თავთან და ჩემ მართალი რო ვიყავი და სიმართლით ვიცავდი და სამშვიდობო მისით რო ვიყავი და სამართლიანობით რო ვიყავი, იმაზე პასუხისგებლობა ჩემ თავთან გავეცი და იმის გარდა იმის იქით დაინტერესდნენ კიდე ვინ იყვნენ ჩემ გვერდით, იმის იქით მე პასუხს ვერ გაგცეთ მეთქი. პასუხისგებელი ამის იქით მე ვინ იყო ჩემ გვერდზე და მაგას ვერ ვიტყვი და მაგის სათავარ მეთქი, თუ სიმილისთვის მეთქი, თუ ამის გამო დამშით მეთქი, სათავარ მეთქია, თავარ მეთქია. Იყო აი მაგალითად აგრესია თქვენს ძაღლზე და თქვენ ყოფილი სამხედრო? ხო, იყო იმ ხრიდან, რომ მე უნდა მეთქვა, რომ ვინ იყო ჩემ გვერდით მაგალითად, თუნდაც იყავი სამშვიდობო მისი იყო, უბრალოდ მაინც უნდა მაგათი აზრით უნდა მეთქვა, რომ ვინ იყო ჩემ გვერდით. Ყოფილი სამხედრო მამუკა ჩხიკვაძე საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე ზემო ნიქოში დააკავეს. ის უკანონო ტყვეობაში თითქმის ორი წლის განმავლობაში იმყოფებოდა და საოკუპაციო რეჟიმმა მას საკმაოდ მძიმე ბრალდებები წაუყენა. ეს იყო საზღვრის უკანონო კვეთა და ნარკოტიკული საშუალებების გადატანა ტერიტორიაზე, ეგრეთ წოდებულ საზღვარზე. ახლა მამუკა ჩხიკვაძე არის თავისუფალი, მასთან ერთად გაათავისუფლეს ასევე კიდევ ერთი საქართველოს მოქალაქე, რომელიც უკვე საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე იმყოფება ოჯახის წევრებთან.